მოგესალმებით ჰოლსტიდან. დღეს უნდა წარგიდგინოთ მისი უდიდებულესობა შპინდელის ხრახანდამჭერი, რომელიც არის რეზინის კორპუსით, უძლებს ნებისმიერ რამეს, შეგიძლია რომ ჩაქუჩით მაგივრათაც იხმარო, იმიტომ რომ უკან აქვს მყარი ზედაპირი, ქარი, წვიმა ცუდი ამინდი და თქვენი ცუდი ხასიათი მას არ აშინებს. მე ეხლა ვარ ძალიან ცუდ ხასიათზე, მაგრამ მაინც გახვრიტავს. 20 ვოლტი, 2 მილიამპერი აქვს ამას ბატარეა, არის კიდევ 4 მილიამპერიანი და 6-იანი. უნდა გააჩნიათ თქვენ რომელს შეუყენებთ. ხეს უჭერთ, რკინას უჭერთ, შეგვიძლია გავამტვრიოთ ნებისმიერი რამე. ეს არის დამჯდარი ეხლა, ერთ ხაზზე. ვნახოთ დამჯდარი რას იცავს. კოჟრიანი მხარე, მესამე ნახვრეტი. ეს დამჯდარზე. მეტი რა გააკეთოს, ხო არ იმღერებ. მოკლედ, ყველაფერი გაჩვენეთ, დანარჩენი თქვენ შეგიძლიათ უკვე გამოსცადოთ. თქვენ შეგიძლიათ ერთი შესყიდვით შეიძინოთ ხრახანდამჭერი, ორი ბატარეა, სატენი, საზომი ხელსაწყო, თავაკები, სახვრეტი ნაბორი, საკანცელარიო დანა, ხრახანდამჭერი, დიდი შურუპების დამჭერი და 20 ცალი შურუპი. და ეს ყველაფერი ერთ ჩანთაში ჩაეტევა. ვისაც გაინტერესებთ, სხვა კიდევ შპინდელის რთულები რა არის. უფრო პატარა ხრახდამჭერი. ეს არის ძალოვანი ხრახდამჭერი, რომელიც უფრო პატარა თავით არის და ესეც შეგიძლიათ რომ დიდ შურუპებზე გამოიყენოთ, იმიტომ რომ ჩაქუჩის ფუნქცია აქვს და უფრო მეტად ურტყავს. ეს არის იგივენაირი ხრახანდამჭერი, ოღონდ ამას მოყვება ბატარიები, სატენი, 8 ცალი ბიტა მოყვება, ეს 20 ვოლტიანია, 2 მილიამპერიანი, დაახლოებით იგივე ფუნქციონალით არის. ეს არის უკვე დიდი 4 ამპერიანი გაიკალორტი, რასაც ვეძახით ბოლტების დამჭერია და მომხსნელი, ეს არის მანქანებზე იდეაში და დიდ ბოლტებზე რა, მანქანის საბურავის მოსახსნელად 20-იანი, 22-იან ბოლტებზე შეგიძლიათ რომ მარტივად მოხსნა და დაუჭიროთ რა. 900 ნიუტონ-მეტრი აქვს და ფრთხილად თუ არ იქნებით, ჩაწყვიტავთ ყველაფერს მართლა. ერთადერთი რასაც არ წყვიტავს, ეს არის წელი, იმიტომ რომ არის მსუბუქი და აქვს დიდი ძალა. ეს მეც მაინტერესებს. უიმე შინ დაგეწამლე, ვისი ხარ დედიკო შენა? ამას უკვე ცუდი ხელოსნის ვიდეოებზე გამოვიყენებთ ხოლმე. ბიჭო, როგორი ჯანიანია და გამძლეა. ეს ყველა პროდუქცია შეგიძლიათ შეიძინოთ ქვევით მოცემულ ლინკზე holst.gz-ზე.